მერია ქართული ოცნების შემომწირველებს ამდიდრებს ამის შესახებ ანტიკორუფციული მოძრაობის წევრებმა განაცხადეს. მათი თქმით, ბათუმის ავტოტრანსპორტმა რეკლამის ადგილები კომპანია ალმაზე 30 წლით გასცა, რაც კორუფციის ნიშნებს შეიცავს. მესამე სექტორის წარმომადგენლები მერიასა და სარეკლამო კომპანიას შორის დადებული ხელშეკრულების მოშლას მოითხოვენ. Ამბობენ, რომ ეს ის კომპანიაა, რომელმაც წინასაარჩენოდ ბათუმსა და სხვა ქალაქებში სისხლიანი ბანერები გამოფინა. Საკითხზე საპასუხო კომენტარი ბათუმის მერიასა და ავტოტრანსპორტში არ გააკეთეს. Ერთი ავტობუსის, აი ავტობუსზე რეკლამის განთავსების შემთხვევაში თქვენ მე არ აქვს მნიშვნელობა ბათუმის მაცხოვრებელს, თვიურად დაგვიჯდება დაახლოებით 1000 ლარი, ამას ემატება ავტობუსებზე რეკლამის დაბეჭდვისა და განთავსების ხარჯები, ჯამში ჩვენ დაგვიჯდება ამ რეკლამის განთავსება დაახლოებით 1000 ლარი. Ხოლო ბათუმის მერიამ ამ დარიგების საფუძველზე სულ მიიღო სულ რაღაც 19 ლარი. ბათუმის მერია თავისი ბიუჯეტიდან შეფესე ავტოტრანსპორტს წლიურად ასუბსიდირებს დაახლოებით 15 მილიონი ლარი. 15 მილიონი ლარი. Ანუ მარტივი მენეჯმენტისა და სწორი მენეჯმენტის პირობებში ბათუმის ავტოტრანსპორტს თავისუფლად შეეძლო მიეღო ეს 7 მილიონი ლარი შემოსავლის სახით, ხოლო ეს 7 მილიონი ლარი, რომელიც დასუბსიდირდება ბათუმის მერიისგან, შეიძლება გამოგვეყენებინა არ ვიცი რა ვიცი სკოლების მშენებლობისთვის, ავარიული სახლების აღდგენა მშენებლობისთვის, ახალი გზების გაყვანისთვის და ასე შემდეგ.